დიდგორის ველზე მეცხრე არხის მიერ ნაგავში ნაპოვნი სია შესაძლოა მამხილებელი დოკუმენტი აღმოჩნდეს. არასამთავრობო სექტორი მეცხრე არხის მიერ აღმოჩენილი სიების შემდეგ მმართველ პარტიას საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევაში ადანაშაულებს. ამომრჩევლის მოსყიდვა, ძალოვანი უწყებების პოლიტიზება და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს ყველაფერი ერთ დღეს პარტიულზე იმათ ქცეულ სახალხო დღესასწაულზე. 19000 ლარი მარტო მოქალაქეთა ტრანსპორტირებისთვის, გამასპინძლება ბრძოლის ველზე გაშლილ სუფრაზე და კადრები, რომელზეც კარგად ჩანს, როგორ გადაადგილდებიან ნაციონალური მოძრაობის მაისურებში ჩაცმული ადამიანები პოლიციის ავტომანქანებით. დიდგორობის აღსანიშნავად მოქალაქეები ქვემო ქართლის სხვადასხვა რაიონიდან ზეიმზე თავად მართულმა პარტიამ აიყვანა და სუფრაც პარტიამ გაშალა. თუმცა ეს ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერისათვის ამომრჩევლის მოსყიდვა არ არის. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი ბიუჯეტიდან დააფინანსა ყველა ის ხარჯი, რომელიც უკავშირდებოდა ჩვენი აქტივისტებისა და მოხალისების მობილიზებას. ამაში შედიოდა როგორც ტრანსპორტის, ასევე კვების ხარჯი. ჯიორა თაქთაქიშვილმა არ იცის, თუ რატომ ჩასხდნენ პოლიციისა და სამაშველო სამსახურის შენობებიდან გამოსული და ნაციონალური მოძრაობის მაისურებში გადასმული ადამიანები იმავე სამსახურების მანქანებში, მაგრამ ზუსტად იცის, რა დააშავა დიდგორობაზე პოლიტიკურმა მოწინააღმდეგემ. ამ კადრების შესახებ მე ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია, როგორ მოახდინა ქართულმა ოცნებამ თავისი აქტივისტების მობილიზება ზუსტად იმისთვის, რომ მათი აქტივობა დამთხოვებდა და შექმნილი იყო დაპირისპირების საფრთხე. ის რომ მართულმა პარტიამ ავტობუსებისა და სამარშრუტო ტაქსების მძღოლებს გასამჯელო გადაუხადა, ჩიორა თაქთაქიშვილამდე თავად მძღოლებას დაადასტურეს. 50 მანქანა თუ რაღაცა უნდოდათ და რახანმეც ავტობუსი მძღოლებმა დარეგეს და ისა ეგეც თუნცა ყალო რა, ეგ იყო და ეგ მძღოლებს რა გადაუხადეს არ ვიცი რა. თქვენ რა გადაგიხადეს? 200 ლარი და. ჩვენსა და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას შორის არის გაფორმებული ხელშეკრულება, რითაც ჩვენ გადავიყვანეთ დიდგორობაზე ავტობუსებით და მიკროავტობუსებით ეს ხალხი. ამ ეტაპზე გადაგვიხადეს 18,170 ლარი. დიდგორის ველზე პარტიული ზეიმის მეორე დღეს მეცხრე არხის მიერ ნაპოვ სიებში ამომრჩევლის მოსყიდვის ფაქტებს ხედავს ნინა ხატისკაცი. არასამთავრობოების ნაწილი კი მართულ პარტიას მის მიერვე შედგენილი ქცევის კოდექსის დარღვევაში ადანაშაულებს. თქვენ გაქვთ ხელთ უკვე გაქვთ ინფორმაცია, სადაც ჩამოთვლილია სამზარეულოში მომსახურე პერსონალი, პავილიონში მომსახურე პერსონალი, ადამიანები, ვინც სერვისი გაწიეს, როგორც მინიმუმ მემწვადეები და ასე შემდეგ. ეს არის უკვე მომსახურება. ის ვერსია დადასტურდება, რომ ეს ადამიანები არ მხარდამჭერები, არამედ ან პოლიციელები, ან საგანგებო სიტუაციების სამსახურის სხვა თანამშრომლები იყვნენ. მაშინ აქ შეიძლება ადგილი ქონდეს აგიტაციის წესის დარღვევას, რაც საჯარო მოხელეებს უკრძალავს. ალავს თუ კი ეს პირები საჯარო მოხელეები იყვნენ, რა თქმა უნდა, ვინც ამანქანაში ხდებოდნენ, კანონი უკრძალავს მათ აგიტაციაში მონაწილეობას, როცა ისინი ახორციელებენ სამსახურებრივ უფლებამოსილებას. არასამთავრობო ორგანიზაციებში აცხადებენ, რომ დიდგორობა 2012-ზე გადაღებული კადრები და მეცხრე არხის მიერ ნაპოვნი სიები საკმარისია იმისათვის, რომ პრეზიდენტის პარტიისთვის სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა კანონით გათვალისწინებული სანქციები გამოიყენოს.